მოგესალმებით, კოლეგებო, სტუმრებო, მონაწილე პირებო, ყველას მოგესალმებით და ვიწყებთ ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის ხდომას. Ქორუმი გვაქვს, უბრალოდ რამდენიმე ჩანაცვლება მოხდა. Ბატონი იაშა შერვაშიძის უფლება მონაცვლედ, ბატონი გიორგი ფეიქრიშვილი გვესწრება და ქალბატონი ნანა ყენიშვილი ოთარ ჩდილელის ნაცვლად. Руслан Погосянс ნაცვლად ოცნებისთან წარმოდგენილია ბატონი პატა ბარათაშვილი. ბატონო? Კომენტარის გარეშე ბატონო თემო დავტოვებ ახლა ამას. Схვები ვინც არ გესწრება, არ მაქვს ინფორმაცია, ამიტომ ხო ის ტრადიციული წერილი მაქვს, რომელსაც ყველა ხდომის წინ ვიღებ ნაციონალური მოძრაობის ფრაქციიდან. Დღეს ეს რიგი გვაქვს შემდეგი. Დღეს ჩვენ ვასრულებთ საკომიტეტო მოსმენების ციკლს, ესე ვთქვათ, რომელიც ეძღვნება და ეხება საქართველოს პარლამენტის 2014 წლის 1 აგვისტოს დადგენილებას, რომლითაც რეკომენდაციები მიეცათ სამინისტროებს სახალხო დამცველის ანგარიშზე დაყნობით. Სახალხო დამცველი გვესწრება დღესაც ტრადიციულად, როგორც ყველა სხვა სხდომაზე და მისი ოფისის წარმომადგენლები, მისი მოადგილეც აქ არის და საპარლამენტო მდივანიც. Დღეს გვაქვს უკვე ბოლო მოსმენები, ეს არის დაგვრჩა ძალიან მნიშვნელოვანი უწყებები. Იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლების და ლტოლვილთა სამინისტროს ანგარიში და წარმოადგენს მას მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი გრიგოლ გიორგაძე, შემდეგ ასევე იქნება და თანამოხსენებელი მინისტრის მოადგილე ბატონი შოთა რეხვიაშვილი. Შემდეგ მოვისმენთ საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს ანგარიშს რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით მინისტრის მოადგილე ქალბატონი ლია გიგაური, როგორც ყოველთვის ველოდები, რომ იქნება საინტერესო პრეზენტაცია. Და დღეს ჩვენ ასევე მოვისმენთ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ანგარიშის ინფორმაციას იმ რეკომენდაციის თაობაზე, რომელიც ამ სამინისტროს მიმართ იყო პარლამენტის დადგენილებაში. მინისტრის მოადგილე ბატონი გიორგი ბაქრაძე იქნება მომხსენებელი. Შემდეგ ჩვენ გვაქვს დღის წესრიგში ერთი საკითხი, რომელიც უნდა დავამატოთ. ყურადღებათ აქ თქვენ. ეს საკითხი, რომელიც უნდა დავამატოთ, აქ არ მაქვს. Ერთი საკითხი, რომელიც უნდა დავამატოთ განსახილველად. Არა, ჩვენ პატიმრობის კოდექსს არ ვიხილავთ დღეს, დღის წესრიგით ხო გადავდეთ, გადავდეთ პატიმრობის შესახებ კოდექსის პაკეტის განხილვას, რადგან ითხოვა ინიციატორმა, რომ დამატებითი კონსულტაციები იქნება საჭირო და დავნიშნეთ 23-ში, ხო? 23-ში დავგეგმეთ განხილვა 11 საათზე. დღეს დავამატებთ ბატონ გედევან ფოფხაძის საკითხი, რომელიც გამარტივებული წესით იხილება საქართველოს კანონპროექტში უცხოელთა და მოქალაქეობის არმქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ ცვლილების შეტანას ერთ საკითხზე, რომელიც ეხება ვადის გადაწევის საკითხს და ძალიან სწრაფად განვიხილავთ. Სამივე საკითხი, პირველ, მეორე, მესამე რიგითობა არის ამდაგვარი, თუ რაიმე არა გაქვთ განსხვავებული მოსაზრება კომიტეტის წევრებს, შეგვიძლია გადავიდეთ უკვე საკითხის დამატების წინააღმდეგ ვინმე ხომ არ არის? Არავინ. გადავიდეთ იმ რეკომენდაციებზე, რომელიც საქართველოს პარლამენტის დადგენილებით იქნა გამიღებული საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს მიერ. Რამდენიმე რეკომენდაციაა, შეგახსენებთ, პირველი დაგვაბნელებთ. Პირველი არის კერძო საკუთრებაში მყოფ ობიექტებში მცხოვრებ დევნილებს უმოკლეს ვადაში გამოიყოთ ალტერნატიული ფართი კერძო მესაკუთრეთა საკუთრების უფლების დაცვის მიზნით. Პრიორიტეტი მიენიჭოს დევნილთა იმ შენობებიდან გამოსახლებას, რომელთა რეაბილიტაცია ძიმე მდგომარეობის გამო შეუძლებელია და საფრთხეს უქმნის იქ მცხოვრებთა სიცოცხლეს და მჯანმრთელობას.
მესამე გრძელვადიანი განსახლების ფარგლებში დევნილთა საცხოვრებლით უზრუნველყოფის დროს გაითვალისწინოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებები და უზრუნველყოს მათთვის საცხოვრებელი შენობის როგორც გარე ისე შიდა ინფრასტრუქტურის ხელმისაწვდომობა, განსაკუთრებული ყურადღება მიექცეს მაღალმთიან რეგიონებში მდებარე კერძო საკუთრებაში მყოფ ობიექტებში მცხოვრებ უკიდურესად გაჭირვებულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დევნილებს, რომლებიც გრძელვადიან განსახლებას საჭიროებენ. Და ბოლო რეკომენდაცია იყო სამართლებრივი აქტით განისაზღვროს ეკომიგრანტთა სამართლებრივი სტატუსი და მოწესრიგდეს სტიქიური უბედურების შედეგად პირთა იძულებით გადაადგილებასთან დაკავშირებული საკითხების შექმნას რეპატრიატი ოჯახების შესახებ მონაცემთა ბაზა, რომელშიც შეიტანება ინფორმაცია მათი სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობის განათლების, სარი გამართე, პროფესიული გამოცდილების, სახელმწიფო ენის ცოდნის დონის შესახებ და სხვა მონაცემები, რაც ხელს შეუწყობს შესაბამისი პოლიტიკის განსაზღვრას და ეფექტიანი ღონისძიებების დაგეგმას. ეს არის რეკომენდაციები, რომელიც მიეცა ამ სამინისტროს. ეხლა ჩვენ მოუსმენთ ბატონ გიგა გიორგაძეს, როგორ შესულდა ეს რეკომენდაციები ტრიბუნასთან. Მოგესალმებით. Მინდა მოგესალმოთ კომიტეტის წევრებს, დამსწრე საზოგადოებას და პირველ რიგში აღვნიშნო, რომ ის ტრადიცია, რომელიც ქალბატონო ეკა თქვენს მიერ დამკვიდრდა პარლამენტში ანგარიშ ვალდებულებასთან დაკავშირებით, არის ნამდვილად ეფექტიანი და ჩვენ ყოველთვის გრძნობთ თავს მობილიზებულად რეკომენდაციების შესასრულებლად. პირველ რიგში ასევე მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს სახალხო დამცველს და მის აპარატს გაწეული საქმიანობისათვის. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ მათთან და პრაქტიკულად ყველა საკითხი, რომელიც შეეხება დევნილთა საკითხების და პრობლემების მოგვარებას, მათ განსახლების საკითხების გადაწყვეტას, სახალხო დამცველის წარმომადგენლები ჩართული არიან როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში ამ პროცესებში. სწორედ ერთობლივი ძალისხმევით გახდა შესაძლებელი იმ მძიმე მემკვიდრეობის დაძლევა, რომელიც დევნილების უფლებების დაცვის კუთხით მთელი 21 წელი გრძელდებოდა. ყოველდღიურად მოგეხსენებათ, ფეხქვეშ თელებოდა დევნილების ღირსება და უფლებები, მათ არ აღიქვამდნენ როგორც სრულფასოვან მოქალაქეებს. ნებისმიერ მაღალ ჩინოსთან შეეძლო საკუთარი შეხედულებისამებრ ისინი ერთი ადგილიდან მეორეზე გაესახლებინა მათი ნების გაუთვალისწინებლად. კონკრეტულ ადგილსა და გარემოში ადაპტირებულ და ინტეგრირებულ ოჯახებს უვარდებოდნენ სახლებში და ღირსების შემლახავი მეთოდებით, იზოლებით ჩაასახლებდნენ სხვადასხვა ადგილებში, მაგალითად როგორიც არის ეს ფოცხვეწერი. არ არსებობდა კანონმდებლობა, რომელიც დაიცავდა დევნილთა უფლებებს. არ არსებობდა პოლიტიკური ნება და სტრატეგია დევნილთა პრობლემების მოგვარებისა. ამის ასევე ნათელი მაგალითია 2008 წლის ომის შემდგომ ევროკავშირის მიერ გამოყოფილი დახმარება 4 მილიონ ნახევარი მილიარდი დოლარი, რომელიც ასევე გარკვეული ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა მოხმარებოდა დევნილთა პრობლემების მოგვარებას, სხვადასხვა ბიზნესი დაიხარჯა და შედეგად ჩვენ გვაქვს, რომ 2012 წლის ბოლოსთვის 85000-ზე მეტი ოჯახიდან საცხოვრებელი ბინი დაკმაყოფილდა მხოლოდ დაახლოებით 23000 ოჯახი. ბინის სანაცვლოდ კი ფულადი კომპენსაცია მიიღო მხოლოდ დაახლოებით 5000-მა ოჯახმა. 2012 წლის ბოლოდან რადიკალურად შეიცვალა მიდგომები დევნილების მიმართ, შემუშავდა ახალი საკანონმდებლო ბაზა, რომლითაც დევნილთა უფლებების დაცვა საერთაშორისო სტანდარტებს მიუახლოვდა. სახელმწიფომ საკანონმდებლო დონეზე აიღო ვალდებულება დევნილების არადროებით თავშესაფრით უზრუნველყოფისათვის, არამედ გრძელვადიანი განსახლებისათვის და შესაბამისად საკუთრებაში გადაცემის ის სახლები, სადაც ისინი განსახლდებიან, მათ გადაეცემათ საკუთრებაში. აგრეთვე სტატუსი, დევნილის სტატუსი მათ უნარჩუნდებათ, შეუნარჩუნდებათ მუდმივ საცხოვრებელ ადგილზე დაბრუნებამდე.
Ministris ძალებით, რომელიც 2013 წლის 9 აგვისტოს იქნა მიღებული, განისაზღვრა ბინების განაწილების კრიტერიუმები, რომელმაც კანონის ფარგლებში დაარეგულირა ბინების მიღების რიგითობა და წესი. Ეს კრიტერიუმები არის, ჩვენ ფიქრობთ, სამართლიანი და ის უზრუნველყოფს ყველაზე გაჭირვებული ოჯახების პირველ რიგში დაკმაყოფილებას იმ რესურსებიდან გამომდინარე, რაც ქვეყანას გააჩნია. Ასევე თუ შევხედავთ ჩვენ ბიუჯეტს, აქაც ნათლად იგრძნობა ხელისუფლების დამოკიდებულება დევნილთა პრობლემებისადმი, თუ მანამდე ბიუჯეტი 25 მილიონი იყო, დღეს ჩვენ გვაქვს ბიუჯეტი 70 მილიონი ლარი. გაუმჯობესებულია დევნილთა მიმართ კომუნიკაცია და ყველა იმ სერვისებზე წვდომა, რაც სამინისტროს გააჩნია. Am biznit ce ikna ahali misagibi centri, erti panjris principit, da Helmisac Lomia Devnilebisatvis Kharishkhiani momsakhureba. Garda amisa Gairos Tolulta Umaglesi Komisariatis proektis mkhardajerit sheikna sachivarta tsheli khazi amokmedda, romlis mizania saministros gamchirvoloba, upro efektiani mushaoba da angarishvaldebuleba. Im shesazlo darguebze reagireba, romelits sheizleba დევნილებს შეექმნათ მომსახურების მიღების დროს. Თუმცა 21 წლის განმავლობაში დაგროვილი პრობლემების აღმოფხვრა წლები ჭირდება, ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ ინსტიტუტებთან თანამშრომლობა, როგორიც არის სახალხო დამცველი, პარლამენტი, კოლეგა უწყებები, არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციები, ვინც ამ პრობლემებზე არიან, ამ პრობლემების მოგვარებაზე არიან ორიენტირებულები. Ეხა გადავალ უშუალოდ რეკომენდაციებზე. Პირველი რეკომენდაცია შეეხება კერძო მესაკუთრეთა საკუთრების უფლების დაცვის მიზნით კერძო საკუთრებაში არსებულ ობიექტებში მცხოვრები დევნილების ალტერნატიულ ფართებში დაუყოვნებლივ გადაყვანას. ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ მარცხენა ფლობელობაში არსებული საცხოვრებელი ფართიდან დევნილის გამოსახლების პროცედურები გაწერილია დევნილთა შესახებ საქართველოს კანონში, კერძოდ მე-14 მუხლში. Ასევე ამ კანონის მე-6 მუხლის პირველ პუნქტში აღნიშნული მიზეზების აღმოფხვრამდე, ანუ დევნილის გრძელვადიანი საცხოვრებლით უზრუნველყოფამდე, დევნილს არ ასახლებენ მის მარცხენა ფლობელობაში არსებული საცხოვრებელი ფართიდან. Გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც დევნილთან ფორმდება წერილობითი შეთანხმება, მის მიერ დაკავებული ფართის სანაცვლოდ სათანადო ფულადი ან სხვა სახის დახმარებით უზრუნველყოფის თაობაზე ან დევნილს გამოეყოფა შესაბამისი საცხოვრებელი ფართი, რომელიც, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს უარესი, ვიდრე ის მანამდე ცხოვრობდა. Რაც შეეხება ამ პროცედურებს, რომელიც მოცემულია მინისტრის 300-მეოცე ბრძანებაში დევნილთა საცხოვრებლით უზრუნველყოფის წესის შესახებ, ამავე ბრძანებით დამტკიცებულია კრიტერიუმები, საცხოვრებელი ფართის სტანდარტები, საცხოვრებელი ფართის განაწილებისა და საკუთრებაში გადაცემის პირობები. Აღნიშნული ბრძანების თანახმად, თუ შენობის მესაკუთრე ახორციელებს კანონით გათვალისწინებულ პროცედურებს გამოსახლების, დევნილ ოჯახს კრიტერიუმების შესაბამისად ენიჭება ქულა და პრიორიტეტი გრძელვადიანი საცხოვრებლით უზრუნველყოფისას. ხშირ შემთხვევაში სამინისტრო კერძო მესაკუთრესთან შეთანხმებით ახორციელებს დევნილთათვის მარცხენა ფლობელობაში გადაცემული საცხოვრებელი ფართების გამოსყიდვას. Მოცემულ შემთხვევაში მაქსიმალურად არის დაცული როგორც კერძო მესაკუთრის ინტერესები, ასევე დევნილთა ინტერესები. Სამინისტროს მიერ ბოლო 2 წელიწადში შესყიდული იქნა როგორც შენობები, ისე შენობებში ცალკეული საცხოვრებელი ფართები, კერძო 12 ყოფილი კომპაქტური განსახლების ობიექტიდან სულ 617 დევნილი ოჯახისათვის. Აგრეთვე ჩვენ შარშან გამოვისყიდეთ კერძო მესაკუთრეებისაგან დევნილთათვის საცხოვრებელი ფართები, სადაც ისინი ასე ვთქვათ კომპაქტურად ცხოვრობდნენ. Ერთ-ერთი ესეთი ობიექტი არის სასტუმრო ხიბლი საბურთალოზე, ასევე წყნეთში რამდენიმე ობიექტი, აგრეთვე ნუცუბიძის პლატოზე ცნობილი პრობლემა და ხშირ შემთხვევაში დავები მიმდინარეობდა სასამართლოში და პრაქტიკულად ამ გადაწყვეტილებით მესაკუთრესთან მოლაპარაკებით გადაიჭრა ნუცუბიძის პლატოს ცნობილი პრობლემა და შეძენილი იქნა, გამოსყიდული იქნა დევნილთათვის კერძო მესაკუთრეებისგან კონკრეტული ბინები და მათ გადაეცემათ საკუთრებაში. Გარდა აღნიშნულისა, კერძო მესაკუთრეთა საკუთრების უფლების დაცვის მიზნით, კერძო მესაკუთრის მომართვის საფუძველზე 2013-2014 წლებში
სამინისტროს მიერ დროებით განსახლებულ და ქირით უზრუნველყოფილ იქნა 123 დევნილი ოჯახი. Მოგეხსენებათ, სხვადასხვა პროექტები მიმდინარეობს და ჭირდება გარკვეული დრო, რომ ჩვენ გქონდეს საცხოვრებელი ფართები, სახლები იმისათვის, რომ შემდეგ განვასახლოთ დევნილები, ამას გარკვეული დრო ჭირდება, ამიტომ ვიდრე ეს დრო დადგება, ჩვენ ქირით უზრუნველყოფთ დევნილ ოჯახებს და შესაბამისად ხდება გამოთავისუფლება კერძო მესაკუთრის ობიექტების და ფიქრობთ ამ შემთხვევაში დასულია როგორც კერძო მესაკუთრის ინტერესი, ისე დევნილის ინტერესი და აქვე ალბათ ეხმიანება ეს ამ კონკრეტული რეკომენდაციის შესრულებას. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არცერთი ფაქტი იძულებით გამოსახლების არ მოხდარა დევნილის და მხოლოდ და მხოლოდ ხდება მოლაპარაკების გზით კონკრეტული კერძო მესაკუთრის ობიექტის დაცლა იმ პირობებით, როგორც წეღან ზემოთ მოგახსენეთ. არცერთი დევნილი შესაბამისად არ დარჩენილა ღია ცისქვეშ. Კერძო მესაკუთრეთა უფლებების დაცვის კუთხით, განსაკუთრებით მძიმე ვითარება იყო თბილისში, ვინაიდან მოგეხსენება თბილისში არის ყველაზე მეტი რაოდენობა დევნილების. ვინაიდან არ ხდებოდა დევნილთათვის ალტერნატიული საცხოვრებელი ფართების შეთავაზება. წინა ხელისუფლების გადაწყვეტილებით თბილისში საერთოდ აიკრძალა მშენებლობები. 2012 წლის 13 ივნისს მოხდა კონკრეტულად ამ გადაწყვეტილების მიღება. ბუნებრივი ერთის მხრივ, როდესაც არ არის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სარეაბილიტაციო ობიექტები საკმარისი რაოდენობა და მეორეს მხრივ არ არსებობდა სახელმწიფოს კეთილი ნება თბილისში ახალი მშენებლობების დაწყებისა, დღესასრიგში განსაკუთრებით სიმწვავით იდგა როგორც დევნილთა გრძელვადიანი საცხოვრებით უზრუნველყოფის, ისე მესაკუთრეთა უფლებების დაცვის საკითხები. ეს დისკრიმინაციული მიდგომა ახალი ხელისუფლების პირობებში შეიცვალა. 2013 წლის მარტის უკვე გადაწყვეტილებით განსახლება ხდება იქ, სადაც დევნილები ინტეგრირდნენ გამვლელი 21 წლის განმავლობაში. ანუ ეს არის მნიშვნელოვანი ხაზგასმით მინდა აღვნიშნო ცვლილება. ადამიანები, ოჯახები, სადაც არიან ინტეგრირებულები, აქვთ გარკვეული დასაქმების საშუალება, ელემენტარულად ურთიერთობა გარესამყაროსთან, მათ ეძლევათ საშუალება განსახლდნენ სწორედ მათ მიერ არჩეულ ადგილას. წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემების აღმოსაფრულად და როგორც კერძო მესაკუთრეთა, ისე დევნილთა ინტერესების დაცვის მიზნით, სამინისტროში ამოქმედა მენაშენეებისაგან ბინების გამოსყიდვის პროექტი, რომელიც არის მთავრობის მიერ დამტკიცებული პროექტი, სამწლიანი. პროექტი დევნილთა საცხოვრებელი ფართვის უზრუნველყოფის პარალელურად მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ქართველ მენაშენეებსაც. ჩვენ ახლახანს ჰქონდა კონკურსი, ეს კომისია, რომელიც იხილავს ამ საკითხებს, წინადადებებს მენაშენეებისგან შემოსულს, არის უწყებათოშორისი სხვადასხვა სამინისტროების წარმომადგენლების დონეზე, აგრეთვე ჩართულები არიან არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციები და მენაშენეთა ასოციაციის წარმომადგენლები. ეს პროექტი ხელს შეუწყობს, როგორც გითხარით, როგორც ჩვენ მივიღებთ უფრო მოკლე დროში კონკრეტულ ბინებს, სადაც შეგვიძლია განსახლება მოახდინოთ დევნილების, ასევე ეს არის სტიმულირება ეკონომიკისთვისაც, ის ობიექტები, კონკრეტული მშენებლობები, რომელიც გარკვეული ფინანსური პრობლემების გამო იყო შეჩერებული, ეს პროექტი აძლევს საშუალებას გაცოცხდეს ესეთი მშენებლობები. კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი ამ მიმართულებით თბილისში, ეს არის თბილისის ზღვაზე მოგეხსენებათ, შენდება ოლიმპიური სოფელი და ჰუალინგ ჯგუფისაგან ჩვენ შევიძინეთ 600-მდე ბინა, უკვე გაფორმებულია ხელშეკრულება, ეს არის 8 კორპუსი, რომელიც დიდი ნაწილი ჩვენ გადმოგვეცემა მიმდინარე წელს და დანარჩენი ნაწილი 2016 წელს. აღნიშნული ორი პროექტი კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ხელ შეუწყობს კერძო მესაკუთრეების ინტერესების დაცვას, ვინაიდან ჩვენ შეგვეძლება იმ ობიექტებიდან, სადაც კერძო საკუთრება გამოვიყვანოთ დევნილი ოჯახები და შევასახლოთ ახალ საკმაოდ მაღალი სტანდარტების ბინებში. კერძო მესაკუთრეთა უფლებების დაცვის კუთხით მდგომარეობა საგრძნობლად გაუმჯობესდა რეგიონებშიც. ისეთი მასშტაბური მშენებლობები
მშენებლობების ფონზე, რომელიც იგეგმება, მაგალითად, ქუთაისში 2000 ოჯახზე გათვლილი 25 16 სართულიანი კორპუსი, აგრეთვე ზუგდიდში 2460 ოჯახზე გათვლილი 34 12 სართულიანი კორპუსის მშენებლობა, მშენებლობის დაპროექტების პროცესში არის ასევე წყალტუბოში და გორში, და ეკაც განხორციელდება მაღალსართულიანი კორპუსების მშენებლობა. Ეს რაც ეხება კერძო მესაკუთრების ინტერესების დაცვას. Მეორე რეკომენდაცია ეხება დევნილთა განსახლების აუცილებლობას იმ ობიექტებიდან, რომელთა რეაბილიტაცია შეუძლებელია შენობის ძიმდგომარეობით გათვალისწინებით და საფრთხეს უქმნის იქ ცხოვრებ ადამიანებს. Ჩემს მიერ ნახსენებ მინისტრის ბრძანებაში არის მოცემული ვალდებულება, რომ გრძელვადიანი საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფისას ასეთ კატეგორიას ოჯახები, რომლებიც ცხოვრობენ საფრთხის ქვეშ ობიექტის მდგრადობიდან გამომდინარე, ყოველგვარი კრიტერიუმების გარეშე მათ ენიჭებათ პრიორიტეტი და ექვემდებარებიან პირდაპირ შესახლებას ახალ ბინებში. Თუმცა, რაც შეეხება პროცედურულ საკითხს, ამასთან დაკავშირებით უნდა არსებობდეს საექსპერტო დასკვნა, რომელიც შესაძლებელია გაკეთდეს როგორც დევნილთა სამინისტროს დაკვეთით, ასევე კონკრეტულად დევნილთა ოჯახების დაკვეთით. რაც შეეხება გრევად ობიექტებს, სამწუხაროდ ჩვენ არაერთი ასეთი ობიექტი გვაქვს, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებშიც, და ჩვენთვის განსაკუთრებით საყურადღებო არის ამ ადამიანების პრობლემების მოგვარება დროულად. Მინდა გითხრათ, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში 17 გრევადი ობიექტებიდან გაყვანილი იქნა 277 ოჯახი. 15 მარტამდე ზუგდიდსა და ქუთაისში კიდევ 15 გრევადი ობიექტი დაიხურება. ჯამში 131 დევნილი ოჯახი. ჩვენ მიმდინარე თვეში ქონდა ზუგდიდში ჩავიდა კომისია კონკრეტული ოჯახების შერჩევის მიზნით, ვინც 320 ობიექტში განსახლდება, 320 ბინაში, და სწორედ ვცდილობთ, რომ აქედან პირველ რიგში გადაწყდეს გრევადი ობიექტების საკითხი და რაც შეიძლება მალე ზოგადად დავასრულოთ ეს საკითხი გრევადი ობიექტების თემა. იგივე არის ქუთაისშიც, გუშინ დავბრუნდით მე და ჩემი კოლეგები, სადაც ამ განაწილების პროცესში ჩართულები იყვნენ სახალხო დამცველი წარმომადგენლები, არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები და კრიტერიუმების გარეშე ვასახლებთ კონკრეტულ ოჯახებს, რომლებიც უმძიმეს პირობებში ცხოვრობდნენ. სახალხო დამცველის შემდეგი ორი რეკომენდაცია განსახლების პროცესში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებების გათვალისწინებას გულისხმობს. მათ შორის მაღალმთიან რეგიონებში მდებარე კერძო საკუთრებაში მყოფ ობიექტებში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, ახალ მშენებლობებსა და რეაბილიტირებული ობიექტების ჩაბარებისას ჩვენ ვითვალისწინებთ ასეთი პირობებისათვის საცხოვრებელი შენობის, როგორც გარე, ისე შიდა ინფრასტრუქტურის ხელმისაწვდომობას, მათთვის საცხოვრებლად პირველი სართულის გამოყოფას. აგრეთვე ახალ როდესაც ხდება ახალი დაპროექტება, მარცვლელი წერტილები, ინფრასტრუქტურული კუთხით ყველა მხრივ ხდება ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. 320 ბრძანება, რომელიც ამ პროცედურებს არეგულირებს, გათვალისწინებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებები. Კერძოდ, მოცემული რეგულაციით დევნილ ოჯახებს, რომელთა საცხოვრებელი ფართის მიღების თაობაზე განცხადებები დაკმაყოფილდა, კონკრეტული საცხოვრებელი ფართების, სადარბაზოებისა და სართულების მიხედვით გაუნაწილდება ჩატარებული კენჭისყრის შედეგების გათვალისწინებით, ხოლო თუ ჩვენ გვაქვს საქმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, ამ შემთხვევაში კენჭისყრის გარეშე ხდება შეთავაზება პირველი სართულების. გარდა ამისა, ამავე ბრძანების მეზამე პუნქტით დამტკიცებულია სოციალური კრიტერიუმები, დანარჩი მეხუთე, და ეს დანარჩი ითვალისწინებს დამატებითი ქულების მინიჭებას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, რითაც პრიორიტეტი ენიჭება ამ უკანასკნელთა სპეციფიკურ საჭიროებებს. სამინისტრო სამომავლოდ კანონმდებლობით ადგენილ წესით შენობების რეაბილიტაციისა თუ ახალი შენობების განხორციელების პროცესში კვლავ გაითვალისწინებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტერესებს და საჭიროებებს,
და ეს შეეხება როგორც შენობა და გარე ინფრასტრუქტურის ხელმისაწვდომობას, ასევე შიდა ინფრასტრუქტურის ხელმისაწვდომობას. Და იქ სადაც კონკრეტული ობიექტი არის და რეაბილიტაცია ხორციელდება, თუ ტექნიკურად შესაძლებელია, ბუნებრივია, იქაც ეს საჭიროებები დაკმაყოფილდება. Სამინისტროს და გაეროს უტოლდო უმაღლესი კომისარიატის ერთობლივი პროექტის კოორდინირებითა და არასამთავრობო ორგანიზაციების, მათ შორის საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის ჩართულობით შემუშავდა იძულებით გადაადგილებულ პირთა დევნეთა მიმართ 2015-2016 წლებში სახელმწიფო სტრატეგიის განხორციელების სამოქმედო გეგმა, რომელშიც კაფეო დაისახა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დევნილთა საჭიროებები. Ზემოხსენებული რეგულაციები ასევე ვრცელდება მაღალმთიან რეგიონებში მდებარე კერძო საკუთრებაში მყოფ ობიექტებში ცხოვრებ უკიდურესად გაჭირვებულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე და დევნილებზე, რომლებიც, რა თქმა უნდა, ზელვადიან გასახლებებს საჭიროებენ. ორიგი რეკომენდაცია ეხება სამართლებრივი აქტით განსაზღვრას ეკომიგრანტთა სტატუსის, რათა მოწესრიგდეს სტიქიური უბედურების შედეგად აზარებულ პირთა იძულებით გადაადგილებასთან დაკავშირებული საკითხები. ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ ეკომიგრანტთა სტატუსის სამართლებრივი აქტით კონკრეტული ბრძანება არსებობს მინისტრის, რომელიც ეხება სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული და გადაადგილებას დაქვემდებარებული ოჯახების განსახლების კრიტერიუმებს და განსახლების საკითხების მარეგულირებელი კომისიის მუშაობის წესს. Ამ ბრძანებაში განხორციელებული ცვლილებების შედეგად განისაზღვრა იმ პირთა წრე და გარემოებანი, რომელთა დადგომის შემთხვევაში ოჯახი ჩაითვლება ეკომიგრანტად და გავრცელდება ამ ბრძანებით დამტკიცებული სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული და გადაადგილებას დაქვემდებარებული ოჯახების განსახლების წესით განსაზღვრული პროცედურები. აღნიშნული ცვლილებების მიხედვით სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებულ და გადაადგილებას დაქვემდებარებულ ოჯახებად, ანუ ეკომიგრანტებად, ჩაითვლება ოჯახი, რომლის საცხოვრებელი სახლი ან მისი ნაწილი დანგრეულია ან დაზიანებულია, საცხოვრებლად უვარგისია და არ ექვემდებარება აღდგენას, ან და სახლი არ არის დანგრეული, მაგრამ იმდებარე ტერიტორიაზე არსებული სტიქიური მოვლენები, როგორიც არის მეწყერი, ხვარცოფი, კლდეზვავი, ქვათაცვენა, მდინარის ნაპირის გარეცხვა, თოვლის ზვავი, გარდამიწისძვრისა და ვულკანისა, საფრთხეს უქმნის იქ ცხოვრებ ადამიანთა სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და მათ საკუთრებაში არსებულ ქონებას. საცხოვრებელი სახლით უზრუნველყოფის მიზნით ამ ბრძანების მესამე პუნქტით დამტკიცებული კრიტერიუმების საფუძველზე განისაზღვრება დაზარალებულთა საჭიროებების პრიორიტეტულობა, როგორც ეს არის დევნილთა მიმართ, კრიტერიუმების გათვალისწინების პროცესის გამარტივების მიზნით თითოეულ კრიტერიუმს შეესაბამება გარკვეული რაოდენობის ქულა, რომლებიც დაზარალებულთა საჭიროების შეფასებისას დაჯამდება. დაზარალებულს, რომელიც მეტ ქულას დააგროვებს, ენიჭება პრიორიტეტი საცხოვრებელი სახლის მიღებისას. აღნიშნული ბრძანებით ეკომიგრანტი ოჯახების განსახლების კრიტერიუმები ასევე ითვალისწინებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებებს, რაც გულისხმობს მათთვის დამატებითი ქულების მინიჭებას. აღნიშნული ბრძანებით სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს მიეცემათ 20,000 ლარის ფარგლებში შესაძლებლობა თვითონ მოიძიონ საცხოვრებელი სახლი მათთვის ხელსაყრელ ადგილას და ესეც არის სიახლე, ანუ მანამდე თუ სამინისტრო კიდულობდა კონკრეტულ რაიონში სახლებს და შემდეგ ხდებოდა შეთავაზება ეკომიგრანტებისათვის განსახლებაზე, ხშირ შემთხვევაში სამინისტრო იღებდა უარს, იმიტომ რომ კონკრეტულ რაიონში არ აქვს სურვილი ან უჭირს ინტეგრირება ოჯახს, აქედან გამომდინარე ეს არის ცვლილება, თვითონ წყვეტს სად დასახლდეს, სად განაგზოს ცხოვრება, სად დაუკავშიროს თავის მომავალ კონკრეტულ რეგიონს და სახელმწიფო ამ შემთხვევაში მესაკუთრისგან ახდენს გამოსყიდვას კონკრეტული სახლის. სამწუხაროდ სლაიდშოუ არ მაქვს, მაგრამ შემიძლია გაჩვენოთ, როგორც დევნილთა სოფლად სახლის პროგრამის, ასევე ეკომიგრანტთა სახლების შეძენის პროგრამის შეძენილი სახლები, ისინი ესე გამოიყურება. ხშირ შემთხვევაში გარდა სახლისა მასთან ახლავს საკარმიდამო ნაკვეთი,
კონკრეტული მაგალითად ხილის მეურნეობა ან ფუტკრის მეურნეობა, რაც აძლევს ოჯახებს საშუალებას თავიანთი საარსებო წყაროები მოიძიონ და ოჯახი არჩინონ. Acum, getuit bugetul și șesaheb, tu orientați atitudinile și îndextichi, da zarebul, ugehe, da sahmareb, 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 სახელმწიფო ბიუჯეტის ასიგნებებიდან, ხოლო 4 სახლი SDC-ის დაფინანსებით. 2015 წელს სტიკი დაზარალებული ოჯახების განსახლების მიზნით გამოყოფილია 1.800.000 ლარი, რომლის ფარგლებში საცხოვრებელი სახლი დამატებით 100-მდე ოჯახი დაგმოყოფილდება, ხოლო SDC-ის დაფინანსებით ასევე ჩვენ ველოდებით, რომ შევიძენთ 40-მდე სახლს წლის განმავლობაში. Garda amisa, saministrom, mindinare cels, gegma, slebis gamuluba și șeschiduli, ata sa sam de sahlis, kerzo sa putreba și gada cimas, huta sa amuza tertmet ojaxe. Romeli zi, tada, calkis municipalce și arian gata sebu. Comisia romeli zu axene, da, sam sakit hepsano, ecomigrante bis gansa hlebis sakit heps, rugur temnita. Probleme bise mumșeau comisii sa, zgavsat, a cat chartule biare, sa cum putam solica armat gilebi, ara sa torobo, sa cum se organizează bise armat gilebi, des procese iar zgamciru alda, ce un ertat, va pase pe ojahebs, da, va cate identificare bas, cu elaze, gaciru buli, ojahebisa, romelic, gada udoblat, sa ciru ben, ca sa cum bas. Dar aceea heba, bolul recomandațias, sau cu evasule, ესარის რეპატრიანტთა ოჯახებისათვის მონაცემთა ბაზის შექმნასთან დაკავშირებული რეკომენდაცია, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ეს ბაზა, მონაცემთა ბაზა 2008 წლიდან არსებობს. მე შევეცადე გამეცა პასუხი რეკომენდაციების შესრულებაზე, რომელიც Parlamentul este adgine lupa și cu mucoanele, tu rai mi-i kitru e biga, tu mi-am zata ori pipa suhut. Madlobt patno giga, uvis minet sa ministros pozicia, ala rekomendacija za rumelic čuen ki devert hel davih sene, te ha šegulia uge dava zustot, da sa hal ho dam cels tu kolege bzara gaut, še kitru e, mera, humara gaut kitru e. Și sa hal ho dam cels mi-cem, irveli še sa zreblu pasrom, და სვას კითხვები. Მოგესალმებით, დიდი მადლობა პრეზენტაციისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის. Ნამდვილად, ჩვენ უკვე დიდი ხანია საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ და ყველა ეს საკითხი, რომელიც განხილული იყო, ფაქტიურად ჩვენ ყოველდღიური თანამშრომლობის რეჟიმში განიხილება. Მე მინდა მივყვე რამდენიმე კითხვა მაქვს და მივყვე კონკრეტულად რეკომენდაციებს. Რაც შეეხება კერძო საკუთრებაში მყოფ obiectivul și mțorul de mileps, da, și s-a amisat matvis, umoclez vada și alternativul i partul eptan dacă au și rebit. Recomandația nu națiilor are și asrulebuli, ca un din rectar vor să scutube țels, s-a ministrom, asta va maze informația, au că mă goți da baton magigam, ram de nimeni și nu bași mțorul de mileps, twis, u că erzume sa cu trei biscan, cam voi scrida sa mțorul beli. Partea bitumța de mileps, ta umraule soba, დღემდე რჩებიან კერძო მესაკუთრეების საცხოვრებელ ფართებში და მათი გამოსყიდვა ალტერნატიული საცხოვრებელი ფართებით დაკმაყოფილება ძალიან ბევრ ადგილზე სამწუხაროდ დღემდე არ განხორციელებულა. Მაინტერესებს რამე კონკრეტული გეგმა თუ გაქვთ ამ დარჩენილ ფართებთან დაკავშირებით, რამდენად, რა არის ის რაოდენობა, დაახლოებით რა ციფრებზეა საუბარი, რამდენი ოჯახია საუბარი და რა სჭირდება კონკრეტულად ამ რეკომენდაციის სრულად განხორციელებას. Შემდეგი რეკომენდაცია, რომელიც ეხება იმ შენობებიდან დემონთა გამოსახლებას, რომელთა რეაბილიტაციაც მძიმე მდგომარეობის გამო შეუძლებელია და საფრთხეს უქმნის იქ ცხოვრებთა სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. Ამ ხრივაც ვიცით, რომ მოხდა ასეთი გამოსახლება რამდენიმე
შენობიდან, თუმცა დევნილი და მცირე ნაწილი დღემდე ცხოვრობს სიცოცხლისათვის საშიშ გარემოში. Da, ასევე amasnta kavchere vetome maitreses konkretuli pasqi konkretuli vadebi sanam raime tragedia ar moxteba maista maits mashi ro ar moxtes reagireba amtor vasti shenobebia samtsqarot arsebobs avariul mdgomareobashi da ik demnultam tskhovreba sashishia sotskhlistvis akta gamdirari maitreses tu ramdeni shenoba ari zustat da rodis igekmeba konkretulat am demnulta gamosakhleba soret am shenobebidan სხვა რამდენიმე რეკომენდაციას და კავშირებით არ მაქვს და კიდევ ერთი აუცილებლად მინდა ასევე დავსვა კითხვა ეკომიგრანტთა სამართლებრივ სტატუსთან დაკავშირებით. Რეკომენდაცია, მე ვფიქრობ, რომ პირდაპირ არ არის შესრულებული, რადგან ეს ბრძანება, რომელიც იყო მიღებული 13 ნოემბერს გასულ წელს, უკაცრავად 2013 წელს, ამით დარეგულებულია ეკომიგრანტთა თავისუფლად უზრუნველყოფის საკითხი, მაგრამ რეკომენდაცია მდგომარეობდა შემდეგში, რომ მომხდარიყო სტიქით დაზარალებულ, სტიქის შედეგად დაზარალებულ პირთა სტატუსის განსაზღვრა კანონით, შესაბამისად ამ მხრივ დარეგულებულიყო ეკომიგრანტთა უფლებრივი მდგომარეობა, რაც ჯერჯერობით არ არის და მაინტერესებს რა ეტაპზეა უშუალოდ ამ კანონის და სამართლებრივი სტატუსის განსაზღვრის საკითხი. დიდი მადლობა. Pasuhe, bătăni. Cătilic, aris kidev kithoebi, dodasvat. Kithoebi goaqs tu ara? Cătilu pasuhe da tu imnes damatebit ekneba, shemdeg da dasvat kithoebs. Ki bătăno. Ra cheheba tkuens bolo kithoas ekomigrant statusis სამართლებრივი აქტი დარეგულებასთან დაკავშირებით ფიქრობ, რომ ამ თუ ჩვენ შევხედავთ დადგენილებას და დადგენილებაში მოცემულ ფორმულირებას, ამ კუთხით ეს შესრულებული არის, ვინაიდან დადგენილება სწორედ ითხოვს სამართლებრივი აქტის სტატუსის განსაზღვრას და მინისტრის ძალებით ეს განსაზღვრება მოხდა. რაც შეეხება ეკომიგრანტთა კანონს, როგორც იცით, ეს შემუშავებული არის ჩართულობით, არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით ეს პროექტი და ჩვენ სურვილი გვაქვს კიდევ ერთხელ, ვთქვა, დამატებით ამ პროექტზე ვიმუშაოთ და ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი ვისაუბროთ, თუმცა ეს, რა თქმა უნდა, მინისტრის კომპეტენციაში არ შედის კანონის მიღება. Რაც შეეხება მართლაც ჩვენთვის ყველაზე საყურადღებო პრობლემას, ეს ეხება გრევადი ობიექტებიდან ოჯახების გამოყვანას და განსახლებას უსაფრთხო ადგილას და ღირსეულ პირობებში. გეთანხმებით, ეს არის ჩვენი მართლაც არ გვასვენებს ამაზე ფიქრი და ყოველი დილა მართლაც იმით ვიწყებთ, რომ რაიმე უბედურება არ მოხდეს. ჩვენ უნდა შევხედოთ რეალობას, რა რესურსი გვაქვს. სამწუხაროდ დღეს არ არის დღეს ის რესურსი, რომ ყველა ობიექტიდან მოხდეს გამოყვანა ამ ოჯახების, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რომ რაც შეიძლება მეტი ბინა მივიღოთ წლის განმავლობაში, მომავალ წელს და ასე შემდეგ, რომ დროულად მოხდეს, როგორც უკვე დაწყებული გვაქვს ეს პროცესი, დროულად მოხდეს ამ პრობლემების საბოლოოდ მოგვარება. ეს პროექტებია, როგორც გითხარით, მენაშენეებისაგან ბინების შეძენა, ეს პროექტი არის ჰუალინგ ჯუფიდან კონკრეტული კორპუსების და ბინების შესყიდვა, ასევე საუბარი არის სოფლად სახლზე, როცა შეუძლია დევნილ ოჯახს შემოიტანოს ამ პროგრამაში განაცხადი და იქ უფრო დაბალი ქულებიც არის საჭირო, თუმცა გითხარით, რომ კრიტერიუმების გარეშე ხდება მათზე გადაცემა, ოღონდ ეს თუ გვაქვს და გაგვაჩნია ჩვენ ეს რესურსი. ვადები ძალიან რთულია ვთქვათ, მაგრამ ჩვენ ვართ მობილიზებული და მოტივირებული, რაც შეიძლება დროულად დავასრულოთ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ. ანუ სადაც ჩვენ გვექნება შესაძლებლობა კონკრეტული ობიექტები გასანაწილებელი, პირველ რიგში ჩვენ ვიხილავთ კრევადი ობიექტებიდან ამ ოჯახების გამოყვანას და იქ შესახლებას. იგივე არის კერძო მესაკუთრეებისგან გათავისუფლება ობიექტების. ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები ხანდახან, ეს წარმატებით სრულდება, ხანდახან ოჯახი წინააღმდეგია, ვიდრე არ იქნება ახალი საცხოვრებელი ფართი, რომ ქირით გავიდეს, სადაც წარმატებით ვასრულებთ მოლაპარაკებას და მე ციფრის გითხარით, ამ შემთხვევაში ქირით გავყავს, ვიდრე არ იქნება კონკრეტული ოჯახი ბინით უზრუნველყოფილი. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ გვაქვს სიტუაცია
მესაკუთრე ითხოვს და პროცედურებს ახორციელებს დევნილი ოჯახის მიმართ გამოსახლებაზე, ის დამატებით ამაში ქულებს იღებს და პრიორიტეტი ენიჭება განაწილების დროს. Ამიტომ აქაც ჩვენ მიმული ვართ კონკრეტული რესურსებზე, ბინებზე, რომელიც ჩვენ გვსურს რომ რაც შეიძლება მეტი იყოს. Tunca realoba არის განსაცდელი და ის პრობლემები, სხვა პრობლემები, რომელიც გადაჭრასაც კოლოსალური ნახები ჭირდება, ამ ეტაპზე სრულად სახელმწიფოს არ გააჩნია, მაგრამ მაქსიმალური ყურადღების დათმობა ხდება იმ რესურსების გათვალისწინებით, რაც არსებობს. შევეცადე სამივე კითხვაზე გამოცხადება. კეთილი, გვაქვს დამატებით ამ კითხვა. Cum ar da amat, e pat noșota, tkven, raime samsak, itheps, raime da amat, e bit comentar, suarga, etept. Activura da amat, ura absolut urat, raci comuxenebași, ethel kide u hazme, gazme, ceizleba, vaxenot, ai kutaiši, amodenimet gaši, aschra, ahalimosahle, ikneba, devnili da madgan, ormuc de ertia. Უკიდურესად ესეთი მძაფრი ნგრევადი ობიექტებიდან გამოსული იქნება ნგრევადებიდან 41 ესეთი ოჯახი და 320 ბინიან კომპლექსში ზუგდიდში, რომელიც ასევე მარტის პირველ რიცხვებშია გათვალისწინებული გახსნა, თუ არ ვწდები 57-ია ნგრევადი ობიექტებიდან გამოსული. Ეს არის ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მყოფი ხალხი და ჩვენს ბუნებრივია ეს ნომერი პირველი პრობლემა, რომელიც გვაწუხებს და გვაწუხებს იმდენად, რამდენადაც მართალს ბრძანებთ, რომ ეს არის ოჯახები, რომლებიც სიცოცხლის რისკის ქვეშ არიან და ცხოვრობენ და სადაც კი არის მსგავსი შესაძლებლობა, უპირველეს ყოვლისა ჩვენ ამ შესაძლებლობას ვიყენებთ და ამ ობიექტებიდან გავყავს ჩვენი დევნილი მოსახლეობა. დიდი მადლობა. Მადლობთ. დავუმატებდი ამასთან დაკავშირებით, აი, ნათელი მაგალითია დამოკიდებულების, ზუგდიდის ბინების განაწილება მოკლე დროით, რა თქმა უნდა, გადაიდოს სწორედ იმ მიზნით. ჩვენ ველოდებოდით საექსპერტო დასკვნებს კონკრეტულ ობიექტებზე, ჩვენ გვჭირდება დასკვნები და სწორედ ამიტომ ხდება მარტის დასაწყისში განსახლება, თუმცა შესაძლებელი იყო ეს თებერვალში განხორციელებული, იმიტომ რომ ველოდებით დასკვნებს. Მადლობთ. Ერთი კომენტარი შემიძლია გავაკეთო, რამდენადაც კომიტეტში შემოსული განცხადებებიდან ასევე სიმრავლის თვალსაზრისით ჭარბობს დევნილთა განცხადებები, ჭარბობდა უფრო ესე ვიტყვი, ეხლა იმიტომ რომ შემცირდა ამ მხრივ რაოდენობა განცხადებები, სადაც პირველ რიგში იყო ყველაზე მწვავე პრობლემა, რასაც სამინისტრომ ძალიან წარმატებით დაიწყო მუშაობა, ეს იყო საცხოვრებელი ფართების განაწილება და ამ განაწილების პროცესში სამართლიანი მიდგომის ახალი მეთოდები, რომელიც შემუშავდა და ერთ-ერთი ბოლო პროექტი, მე რაც მახსოვს, რომელიც თქვენ განახორციელეთ, როდესაც ფართო წარმომადგენლობით მოხდა საკუთრების ბინების საკუთრებაში გადაცემის დროს გაწყვეტილების მიღება და ამ ფართო წარმომადგენლობაში გულისხმობ მათ შორის სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენელიც იყო რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელიც. Თავისთავად ეს ფორმა არის ძალიან კარგი, რომ რაც შეიძლება მეტი საჯაროობის და ღიაობის პრინციპით მოხდეს გაწყვეტილებების მიღება და ინდივიდუალურად შესწავლის გზით, რამაც მე ფიქრობ კარგი შედეგი მოგვცა და ეს პროცესი ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. Და ერთი საკითხი, რომელზედაც მექნებოდა მე რეკომენდაცია კომიტეტის სახელით, ჩვენ პირველი რეკომენდაცია, რომელიც გვიწერია, თქვენ ისაუბრეთ ამაზე და ძალიან საყურადღებო იყო ეს არგუმენტები. ჩვენი პირველი რეკომენდაცია ეხებოდა კერძო საკუთრებაში მყოფი დევნილების თვის ალტერნატიული ფართობების გამოყოფას. აქ ორი თემა დგას ერთდროულად, როგორც პრიორიტეტი, ერთის მხრივ დევნილთათვის თავშესაფრის მიცემა, იმიტომ რომ ქუჩაში ჩვენ ამ ადამიანებს უბრალოდ ვერ დავტოვებთ და ეს ვალდებულება სახელმწიფოს აკისრია. მეორე მხრივ კერძო მესაკუთრეთა განცხადებები შემოდის, რომლებიც ითხოვენ, რომ წლების განმავლობაში, როდესაც მათ საკუთრებაში ცხოვრობენ დევნილები, ბუნებრივია აქ საკუთრების უფლება ირღვევა. ამიტომ ჩვენ ორივე ინტერესის და ორივე უფლების დაცვის მიზნით, ამიტომ ხშირად ვაწუხებთ სამინისტროს, რომ ეს საკითხი გადაიჭრას, იმიტომ რომ ერთი და იგივე თემაზეც რამდენჯერმე მოგმართავენ. ამ მნიშვნელოვანი იქნება, სადაც დაგვრჩა ეს პრობლემა, რომ როგორმე ეს პრობლემა წელს გადავჭრათ. ბატონო გიგა.
იქნება ჩვენი რეკომენდაციები, რომ ჩვენ დავასრულებთ და ანალიზ გავაკეთებთ, შემდეგ ანგარიშს მომამზადებთ პარლამენტისთვის რეკომენდაციების თაობაზე. Ai esnațiile, იქნება ასევე საყურადღებო, რომ დავაბალანსოთ ორივე ინტერესი, დევნილების და კერძო მესაკუთრეების. Მათ ხარცი არ მოხდეს დევნილთა უფლებების რეალიზება, იმიტომ რომ ორივე უფლება არის მნიშვნელოვანი და ღირებული. Მადლობა ამ საინტერესო პრეზენტაციისთვის, ანგარიშისთვის. Ჩვენც ასევე ძალიან კარგად თანამშრომლობთ ამ სამინისტროსთან და წარმატებებს გისურვებთ, რომ ყველა რეკომენდაცია იყოს შესრულებული.